გვიზარდია, ისე გვიზარდია და გამზადებულვარ ფახალ გვიზარდია. მაგრამ უცხოდა და მატლი არეულა, ბორბალი უკოღმა დაატრიალებულა. ჩვენთვის მონღოლია პირველი საჯელი, მონღოლს მოჰყოლია თურქი და სპარსელი. თურფა საქართველო მოფეთ დაუღიათ, თურქეთ და ოსმალეთ შუაზე დაუღიათ. ჩაშლილა თვალი და ჯაჭვი ჩარგმეულა, იყავთი დაკეტილა გელათი დანგრეულა. ოთხ მეფე სულ სისხლის ცრემლით უცრემილია, ოთხივე სულ საბრალო ლექსები უწერია. რაზმოს ლექსიაო მოუხდა პატრონი, პლით შემო ადრი შემ გვარდმილა ელეკლე ბატონი. ამას მოჰყოლია ვახტრონი, ვახტრონი ჩემო თვალნათელო, ჩემო სანატრელი, ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო. გაიყვანეთ ეს მეგობარი. აი და აჭარა, არა რიჭმული ჩვენ. აი რა თვალე, რა ლუკა მაგარ მიჭო. გაუმარჯოს ბაბოლოი. აი ზეცი არა უკვე. აკრიალოზე. ახლა სი, ახლა მე სიყვარულზე უნდა ისწავლო როგორ მოუძღვნა ის მანდილოსანს. აი ციგნი. გაუმარჯოს. რა ძიცი მარათი ბაში. აა ძვაო რამადანა. აი ამას ქვია აკადემია ქალბატონი. ჩემ სულეს მეცა ბატონი ნალა აკადემიაში თუნდაც ეკითხოს ფაილებს. ო აკადემია ვაკითხოვა. ხავდა მაი ახლა ისწავლა. არ იცოდა ახლა ისწავლა? აკადემიაში ამიტომა რა ეს არ არის. ეს სიტყვა შეეშალა და წიგნები მოძებნა რომე ისე იგი ნახო სწორი თქვა. პატარა კლასი არ არის ბავო ეს არის დიდი აკადემია და აკადემიის აკადემიის წევრი არის. აბა შეიძლება მოდი ჯიგავ ვიდრე. ყოველ ზეგ ეს ბიჭი უკვე ოფიცერი გაგვხდება ჩვენ აკადემიაში. აი წარიქერა მე რომ მე ბიძახები ზია და ეთიკურითად რა თამადათ იქნება განაგებია. ასე ამბობ ბიჭო აბა. იი გაწევს გაწევს. აუმარჯოს, გაუმარჯოს, ჩვენს ქვეყანას გაუმარჯოს ბატონ მიურ. აუმარჯოს, ჩვენ საქართველოს გაუმარჯოს. ასე ლამაზვა თქვა ჩვენ მაგ ლუკა. ახლა ლუკა მისე მოუძღნა ეს ლექსი ჩვენ ქვეყანას რომ ჩვენ უბრალოდ არ ვაგებია. ეს საერთოდ ჩამოვა, კიდევ არ გამიოროთ. აიჯერდა, ჩვენ აიჯერდა ურაჟებდნენ ჩვენ ქვეყნის აიჯერდა. აუმარჯოს ბიჭო. აუმარჯოს. აი ლუკას დათქვამი, ლუკას სიყვარულობა, ამის მადლი და ამის სიყვარულობა ადგომოდი ჩვენ ქვეყანას და მაგდანა ყოფილიყო. მომავალში კიდევ ერთხელ აი წელი ყოფილიყო დავალი მე იმედი მაქვს რომ იქნება რა. აბა უნდა გამიგებს იმედია მიზდიო და ისე იქნება მე. აი ეს გეგვიხადო და აი ეს გეგვიყვეთ რა. რა შეიძლება ყველაფერი არ იყოს კაცურად მარა ნახვარი იქნება, ნახვარზე მეტი იქნება და თავარია ჯანმრთელობა იყოს, რეზიერება იყოს და ხარმა რაღაცა სიყვარულობა და სიყვარული იყოს ერთმანეთში და ყველაფერი გადაგვარდეს მერე რა. გამარჯობა. ასეა, ასეა. ეს ერთად მოვიდა. იბადონო. აუ ახალ ზია შემოგევდი. ახალ ბუკას ლექს აი აი საკანი ვინსდანა. სულ რომ არაფერი. ჩემი გორკი. კვალა? იმ პატარას ხოველოდებით 1019 კი ბატონო, რამდენი მეტი, რამდენი გვა? კი ბატონო, ახლა ასი სახანი. რომ არაფერი, 2018 წელში ერთი ქართველი ხოდე იბადება, მაგრამ ვარდე იბადება, ქვეყანაში იბადება. და ქართული ქართველი ხოდე იბადება, რა, გულითაც ჩვენ გვიცხოვრია. ისე აგენო და შნოიანი იყოს ამ წელიწადში 200 მოასობდა.